మే슈ితతి мартება თბილისის საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალი რომელსაც უკვე ძალიან მალე ჩატარებიდან ა შემდეგ წელს უკვე დაიიმკვიდრა თავისი თავი როგორც კავკასიაშიაც კი არამარტო საქართველოს ის ამყვანმა ლიტერატურულმა ფორუმმა, ეს არის ძალიან საინტერესო ლიტერატურული დღეები, როდესაც ქართულ ავტორებსაც და მოწვეულ სტუმრებსაც აქვს საშუალება მაქსიმალურად გამოხატონ თავიანთი ესე იგი წარადგინონ თავიანთი ახალი ნაწარმოებები, წიგნები, საუბრონ ლიტერატურაზე ისაუბრონ ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე ლიტერატურის მიღმაც. იმიტომ რომ დღეს ლიტერატურა არ არის მხოლოდ თქვა წერა არის გამოხმაურება ყველა იმ არსებულ პოლიტიკურ სოციალურ პრობლემებზე რომებით თან ახლავს ჩვენს ცხოვრებას და შინ თქვენ ახსენეთ უკვე შინ თემას სწორედ ამის ერთერთი გამოხატველია. საინტერესოა რის მიხედვით ດგება მონაწილეთა სია. აქვს თורה ნებისმიერ ადამიანს, თქოე ვგულისხმობ წერალს და ავტორს, მონაწილეობის მიღების შესაძლებლობა და ასევე საინტერესოა უცხოელი ავტორები, როგორ ხდება მათთან კომუნიკაცია, რის მიხედვით ირჩევა ამ ადამიანების მონაწილეობა კონფერენციაზე. კი, ჩვენ ძალიან ესე э в скопулозорат варчевთან წერლებს варчев ზოგ შემთხვევაში იმის მეხედვი თქვათ აქვე თუ არა უცხოელ ავტორებს თარგმანი ქართულ ენაზე თქვათ ის ციგნები იმისთვის რომ იცოდეს საზოგადოებრივი ლიტერატურით და ინტერესებული საზოგადოება ამ ავტორებს თუმცა სამწუხაროდ ყოველთვის ამით არავარ განებივრებული და არ არ ხდება ისე რომ თქვათ ყველა ახალი ავტორის წიგნი ავტომატურად ითარგმნება ქართულ ენაზე ამას ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება დრო ჭირდება ამიტომ თუ იან ისეთი ავტორები რომლების რომელთა წიგნები არ არის თარგმნილი ჩვენ ვცდილობთ წინაასწარ თარგმნოთ თქო რაღაც გარკვეული ნაკილი და ლიტერატურულ პერიოდიკაში დავბეჭდოთ იმისთვის რომ მოვამზადოთ საზოგადოება მათ ჩამოსვლისთვის მონათილეობის შემდეგ თუ ხდება წინაძლების მაგალითზე რომ ვიმსჯელოთ შემდეგ უკვე ქართულად თარგმნა ამ წერლების კი რა თქმა უნდა ხდება იმიტომ რომ ეს ლიტერატურული ფესტივალი არის საუკეთესო აა საშვალება იმისთვის რომ გამომმცემლებმა აგენტებმა ავტორებმა ერთმანეთი გაიცნონ და სამომავლო გეგმებით დასახონდა ძალიან ხშიরাত ყოფილა ამის კარგი გაგრძელება ყოფილა ისეთი შემთხვევა რომ შესაძლოა სპეციალურად ფესტივალისთვის ითარგმნება გარკვეული ციგნები და ეს ისეთი შერეული პრაქტიკა ამართლებს ქართული საზოგადოებებისთვის რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა თანამედროვე წამყვან ავტორებთან ურთიერთობა აქ არის ჩართული ასევე ქართული მხრიდან თარგმნელები, გამომცემლები, ახალგაზრდა ავტორები, რომლთაც საშუალება აქვთ რომ ადგილზე გაეწნონ აი ამ კოლეგებს, რომელიც დაგეგმილი ფესტივალის პარკლებსში ფორმატი ლიტერატურული ფესტივალი ზოგადად ეს არის შეხვედრები, ციგნის წარდგენები, პოეზიის საღამოები და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ გავაკეთოთ საინტერესო დისკუსია და ამ შემთხვევაშიც ეს არ არის გამონაკლისის ფესტივალი, სამი ძალიან საინტერესო დისკუსია გვაქვს დაგეგმილი, ქართველი და უცხოელი ავტორების მონაწილეობით ეს არის ისტორიულ მხxიერებაზე, მხატვრულ პროზაში, დოკუმენტურ პროზაში ესეთი დისკურსი არის აღმოსავლეთ ევროპის ლიტერატურულ ტრადიციებზე დისკუსია და ბოლოს 14-ში მთავრდება ძალიან საინტერესო ქართული პროგრამით. ეს არის თლიანად აი ვინც ვინცაც იცნობთ დღეს ქართულ პოეზიაში სახელებს აი ყველა ის წესით იქნება ჩვენთან ერთად და იქნება პარალელურად წერელთა სახელის random-იმეს სივრცეში პარალელიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი და ფესტივალი რა თქმა უნდა აღმვიალინება უკრაინის ამბებს 9 სექტემბერს არის ოფიციალური გახსნა და ერთ-ერთი პირველი შეხვედრა უკრაინელ პოეტთან ანდრე ლუბკასთან გამართება ცენტრსო რა არის ამ დღის პარკლებსში დაგეგმილი როგორც ადამიანთან კომუნიკაცია როგორც გითხარით თვითონ ფესტივალის ჯესეც ჩატარების დრო მათ გადმოიწია შემოდგომაზე ჩვენ ყოველთვის ვატარებთ ფესტივალს მაისში მაგრამ წელს გამიზნულად გადავიტანეთ ომის გამო შემოდგომაზე იმედი გქონდა რომ უფრო მშვიდobian გარემოში მოვა xəbərdit ა ფესტივალის ჩატარებას და ყოველში ეხლა მოხერხდა ის რომ უკრაინელი ავტორები წელს არის ფესტივალის თუ მარი ჩვენ ყოველთვის ყავდა უკრაინელი ავტორები ჩართული და ერთ-ერთი პირველი საღამო იქნება მისი და წარצნობულიوار პოეზიის მიღმა ბევრ სხვა საინტერესო და საჭირბოროტო საკითხებსაც იქნება საუბარი ამ შემთხვევაში. მეინ არის ის 14 ავტორი ეს სათაური იყოს მათი ჩამხEqualTo არის ქართველი მკითხველისთვის მე ვახსენე ბერნარდ შლინგს, რომელიც არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი ავტორი, ასე ვთქვათ, ფესტივალის და ჩვენი საზოგადოება ალბათ მას იცნობს, ციგნით წამკითხველი, რომლის ეკრანიზაციაც შემდეგ გაკეთდა arachnoid-ის ფილმი Reader, იცით ალბათ ეს ციგნი და აი ის იქნება ესეთი ერთ-ერთი წამყანი წერალი შემდეგ ყავს irlandieli ავტორები, ლატვია, ლიტვა, პოლონეთი, ავსტრალია, ჩაბერძნეთი, აა, ასე რომ გერმანია, ხო, აღხენე შვეიცარია, ესე იგი 11 ქვეყნიდან 14-ი სხვადასხვა ავტორი იქნება, მ და დაახლოებით 10 ქართველი მონაწილე